Ჩვენ ძალიან წუხართ და გაკვირვებული ვართ ამ ვიზიტით. გვაქვს კომუნიკაცია თურქეთის ოფიციალურ ხელისუფლებასთან გამომდინარე იქიდან, რომ თურქეთი არის ჩვენი პარტნიორი ქვეყანა და გამოხრელად მხარს უჭერს ჩვენი ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს. ეს ფაქტი ჩვენს გაოცებას იწვევს. აქედან გამომდინარე ინსტრუქცია მიცემული აქვს საქართველოს საელჩოს ანკარაში, რომ დაუყოვნებლივ გადადგას შესაბამისი დიპლომატიური ნაბიჯები და მოითხოვოს ახსნა განმარტება თურქეთის მხარისგან. გარდა ამისა, საქართველოში თურქეთის ელჩიც გამოძახებული იქნება საგარეო საქმეთა სამინისტროში და მას მოითხოვება შესაბამისი ახსნა განმარტებები აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით.